ერთი წლის წინ საქართველოს პარლამენტის მიერ გაუქმებული სასჯელთა შეკრებითობის პრინციპი შესაძლოა კვლავ ამოქმედდეს. კანონპროექტს იუსტიციის სამინისტრო ამზადებს. აღსანიშნავია, რომ შეკრებითობის პრინციპის პარალელურად არ უქმდება სასჯელის თანთქმის პრინციპიც და მოსამართლე ბრალდებულის გასამართლებისა სასჯელის ნორმას თავად აირჩევს, რა დადებითი და უარყოფითი შედეგები შეიძლება მოყვეს გაუქმებული ინიციატივის შესაძლო ამოქმედებას. შეფასებები სულხან მესხიძემ მოისმინა. საქართველოს პარლამენტის მიერ ერთი წლის წინ სასჯელის შეკრებითობის პრინციპის გაუქმების შემდეგ მის ხელახლა ამოქმედებას იუსტიციის სამინისტრო გეგმავს. უწყებამ შესაბამის კანონპროექტზე მუშაობა უკვე დაიწყო. იუსტიციის სამინისტროში განმარტავენ, რომ ყველას მიაჩნია, რომ ეს პრინციპი უნდა შეიცვალოს ისევ ალტერნატიული მიდგომის პრინციპით, რათა ყოველ ცალკეულ შემთხვევაში საქმის ინდივიდუალური გარემოებებიდან გამომდინარე მოსამართლემ თავად გადაწყვიტოს, რომელი პრინციპი გამოიყენოს სასჯელის ნაწილობრივი შეკრების, მთლიანი შეკრების თუ შთანთქმის პრინციპი. სასჯელის უპირობო შთანთქმის პრინციპი იმითაც არის ცუდი, რომ ამან შეიძლება უბიძგოს დამნაშავეს, რომ ერთ დანაშაულთან ერთად ჩაიდინოს ორი, სამი და მეტი დანაშაული, ეცოდინება რა, რომ დაიჯება მხოლოდ ერთი დანაშაულისთვის. გაუქმებული ინიციატივის ხელახლა დაბრუნებას ადვოკატთა ნაწილი დადებითად აფასებს, თუმცა მოსალოდნელ საფრთხეებზეც ამახვილებს ყურადღებას. ადვოკატი ლელა ბჟალავა ფიქრობს, რომ ინიციატივას საზოგადოება უარყოფითად შეხვდება. ადვოკატ ირაკლი შავაძის თქმით კი ჩნდება რისკი, რომ მოსამართლეების გადაწყვეტილებაზე გავლენის მოხდენას პოლიტიკური ძალები შეეცდებიან. სასამართლო ბოლომდე მაინც ვერ არის დამოუკიდებელი და შეიძლება რიგში ხოებში მივიღოთ ის, რომ გარკვეული პირები ვისი სურვილიც ექნება დასაჯონ ძალიან მკაცრად, ხოლო სხვა შემთხვევაში არ გამოიქნება გამოყენებული შეკრების წესი. ანუ ესეც იქნება გარკვეულწილად იქიდან, რომ ჩვენ სასამართლო ხელისუფლება არ აქვს სტაბილური და ისინი ვერ არიან ბოლომდე დამოუკიდებლები და გარკვეულწილად მაინც ექვემდებარებიან რაღაც პოლიტიკურ კონიუნქტურებს, აქედან გამომდინარე უარყოფით ასახვას პოვებს. იყო, რომელიც არ გაამართლა საზოგადოებაში ამ შეკრებითობის პრინციპმა და ფიქრობ, რომ ბევრი წინააღმდეგი წავა აი ამ კანონპროექტის შესახებ, იმიტომ რომ საქართველოში ისედაც სასამართლოზე არის ის, რომ არ მხდება ზეწოლა, არ არის სასამართლო თავისუფალი და მოუკიდებელი და ყოველთვის ალბათ საქართველოში ეს პრინციპი თუ ისევ შემოვა, რა თქმა უნდა, ერთადერთი ჩვენი გამომართლებელი იქნება შემდეგ სტრასბურგის სასამართლო. სასჯელთა შეკრებითობის კანონის ხელახლა ინიცირებას მესამე სექტორში უარყოფითად აფასებენ. დემოკრატიის ინსტიტუტში ფიქრობენ, რომ ინიციატივა სასჯელების გაზრდას გამოიწვევს, რაც საზოგადოებაში ნეგატიურ განწყობას შექმნის. თეორიით სასამართლოს დამოუკიდებელი ზონა ინდონეზი არ არის ასრულებული, ასეთ ცვლილება იქნება განხორციელებული ეს სასამართლოს კოდექსში. დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე შანთქმის პრინციპი აუცილებელია. რაც შეეხება გუშინ, რაც მოვისმინეთ შანთქმის პრინციპის გაუქმებას და ისევ შეკრებითობის დაბრუნებას, რა თქმა უნდა, ამ ცვლილებას ამ ვესალმებით, ვინაიდან ამან შეიძლება გამოიწვიოს სასჯელთა საკმაოდ დიდი სასჯელები ბრალდებულების მიმართ, რამაც შეიძლება გარკვეული უსამართლობის განცდა წარმოშოს. საქართველოს პარლამენტის მიერ სასჯელის შეკრებითობის პრინციპის აღდგენის პარალელურად შთანთქმის პრინციპიც იმოქმედებს. მოსამართლე კი ბრალდებულის გასამართლებისას სასჯელის ნორმას თავად აირჩევს.